საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. გაკვეთილის თემაა ტრიგონომეტრიული ფუნქციები. სამკუთხედის ამოხსნასთან დაკავშირებული ამოცანების განხილვისას, ესე იგი, როდესაც სამკუთხედის ზოგიერთი ელემენტი არის მოცემული და ვპოულობთ ამ ელემენტების მიხედვით სხვა ელემენტებს, ხშირად ვსარგებლობთ ტრიგონომეტრიული ფუნქციებით და განსაზღვრული გვაქვს მახვილი კუთხის ტრიგონომეტრიული ფუნქციები. ვთქვათ, მართკუთხა სამკუთხედის კათეტები არის A და B, ხოლო ჰიპოტენუზა არის C. მახვილი კუთხე აღვნიშნოთ ალფათი. მაშინ მართკუთხა სამკუთხედში მახვილი კუთხის სინუსი ტოლი არის მოპირდაპირე კათეტი შეფარდებული ჰიპოტენუზასთან. ესე იგი, სინუს ალფა უდრის A შეფარდებული C-სთან. ხოლო მართკუთხა სამკუთხედში მახვილი კუთხის კოსინუსი ტოლი არის მიმდებარე კათეტი შეფარდება ჰიპოტენუზასთან. ესე იგი, კოსინუს ალფა უდრის B შეფარდებული C-სთან. ხოლო ტანგენსი კი ტოლი არის მიმდებარე მოპირდაპირე კათეტი შეფარდებული მიმდებარე კათეტთან. ესე იგი, ტანგენს ალფასი უდრის A შეფარდებული B-სთან. განსაზღვრული გვაქვს ტრიგონომეტრიული ფუნქციის მნიშვნელობები, როდესაც ალფა მეტი ანტოლი 0-ზე და ნაკლები ანტოლი 180 გრადუსზე. ვსარგებლობთ ასევე ფორმულებით: სინუს 0 გრადუსისა უდრის 0-ს, კოსინუს 0 გრადუსისა უდრის 1-ს, ტანგენს 0 გრადუსისა უდრის 0-ს, სინუს 180 გრადუს მინუს ალფა უდრის სინუს ალფას, კოსინუს 180 გრადუს მინუს ალფა უდრის მინუს კოსინუს ალფას. ნებისმიერი სამკუთხედის ამოხსნისას ასევე ვსარგებლობთ სინუსების თეორემით და კოსინუსების თეორემით. ABC სამკუთხედის AB გვერდის სიგრძე აღვნიშნოთ C პატარათი, BC გვერდის სიგრძე აღვნიშნოთ A პატარით, ხოლო AC გვერდის სიგრძე აღვნიშნოთ B პატარით. მაშინ სინუსების თეორემას ექნება სახე: A შეფარდებული სინუს A კუთხისთან უდრის B შეფარდებული სინუს B კუთხისა და უდრის C შეფარდებული სინუს C კუთხისა. ხოლო კოსინუსების თეორემას ექნება სახე: a კვადრატი უდრის b კვადრატს პლუს c კვადრატი მინუს 2b გავამრავლოთ c-ზე, გავამრავლოთ კოსინუს a კუთხისა. ახლა განვიხილოთ ალფა კუთხით მობრუნება, როდესაც პ0 წერტილი იწყებს მოძრაობას წრეწირზე და გადადის შესაბამისად p-ალფა წერტილში. მობრუნების კუთხე შეიძლება იყოს დადებითი და შეიძლება იყოს უარყოფითი. მობრუნების კუთხე დადებითია, თუ p0 წერტილის მოძრაობა საათის ისრის საწინააღმდეგოდ არის მიმართული, ხოლო მობრუნების კუთხე უარყოფითია, თუ p0 წერტილი მოძრაობს საათის ისრის მიმართულებით. ამასთან მობრუნების კუთხის გრადუსული და რადიანული ზომა გამოსახულია რიცხვით. ესე იგი, ნებისმიერი რიცხვისთვის არსებობს მობრუნების კუთხე, რომლის გრადუსული ან რადიანული ზომა ამ რიცხვით არის გამოსახული. ახლა განვიხილოთ T რიცხვი და მისი შესაბამისი PT წერტილი, რომელიც მიიღება წრეწირზე P0 წერტილის T რადიანის ტოლი კუთხით მობრუნებისას. მობრუნების კუთხის ცვლილებისას წერტილის მოძრაობისას p0-დან pt-სკენ pt წერტილის გეგმილი ox ღერძზე pt წერტილის გეგმილი ox ღერძზე ასრულებს რხევით მოძრაობას p0-დან pt-სკენ და უკან
P-T-დან P-0-ისკენ. Ამ რხევისას კოორდინატთა სათავიდან გადახრას, როგორც მას ამ უწოდებენ ამპლიტუდას, რადიუსის ტოლია. Ვთქვათ, PT წერტილი არის წერტილი, რომელიც მიიღება წრეწირზე ალფა კუთხით კოორდინატთა სათავის გარშემო პენოლ წერტილის ალფა კუთხით მობრუნებისას. Თუ მობრუნების ალფა კუთხე არის დადებითი, მაშინ O, P, M მართკუთხა სამკუთხედიდან განსაზღვროთ ალფა კუთხის სინუსი და კოსინუსი. Sinus alfa ტოლი არის sinus alfa ტოლი არის y შეფარდებული ერთთან, ხოლო cosinus alfa ტოლი არის x შეფარდებული ერთთან. Alfa კუთხის სინუსისა და კოსინუსის განსაზღვრისას შეგვიძლია შემოვიფარგლოთ ერთეულოვანი წრეწირით, რადგან alfa კუთხის სინუსი და კოსინუსი არ არის დამოკიდებული წრეწირის რადიუსზე. განვიხილოთ B1 წერტილი, რომლის კოორდინატებია X1 და Y1, და B2 წერტილი, რომლის კოორდინატები არის X2 და Y2. ამასთან B1 და B2 წერტილები არის შესაბამისად R1 და R2 რადიუსის მქონე კონცენტრული წრეწირების წერტილები. B2. ამასთან R2 მეტია R1-ზე. მაშინ OB2 და OB1 ვექტორები კოლინეარული ვექტორებია, ესე იგი OB2 ვექტორი უდრის R2 შეფარდებული R1-თან გამრავლებული OB1 ვექტორზე. ესე იგი X2 უდრის R2 შეფარდებული R1-თან გამრავლებული X1-ზე. საიდანაც X2-ის შეფარდება R2-თან ტოლია X1-ის შეფარდების R1-თან. ასევე არის Y-იც. Y2 უდრის R2 შეფარდებული R1-თან გამრავლებული Y1-ზე. აქედან Y2-ის შეფარდება R2-თან უდრის Y1-ის შეფარდებას R1-თან. ესე იგი, ალფა კუთხის სინუსი და კოსინუსი არ არის დამოკიდებული წრეწირის რადიუსზე, ის დამოკიდებულია მხოლოდ ალფა კუთხის სიდიდეზე. ამიტომ განვიხილოთ უფრო ხელსაყრელი შემთხვევა, როდესაც წრეწირის რადიუსი 1 ერთეულის ტოლია, ხოლო ცენტრი კი კოორდინატთა სათავეში მდებარეობს. ესე იგი, ერთეულოვანი წრეწირი. Машаса და მეტრიგონომეტრიული ფუნქციები შეიძლება ასეც განსაზღვროთ. Ალფა რადიანის ტოლი კუთხისთვის სინუსი არის შესაბამისი PT წერტილის ორდინატი. ესე იგი, სინუს ალფასი უდრის Y-ს. ხოლო ალფა რადიანის ტოლი კუთხისთვის კოსინუსი არის შესაბამისი PT წერტილის აფსისა. ესე იგი, კოსინუს ალფა უდრის X-ს. როდესაც ვიტყვით, რომ ალფა ეკუთვნის რომელიმე მეოთხედს, მაშინ ვგულისხმობთ, რომ შესაბამისი პენოლ წერტილი იმავე მეოთხედს ეკუთვნის. განვიხილოთ თითოეული შემთხვევა, როდესაც ალფა კუთხე ეკუთვნის პირველ, მეორე, მესამე და მეოთხე მეოთხედებს. განვიხილოთ პირველი შემთხვევა. როდესაც ალფა ეკუთვნის პირველ მეოთხედს. ეს იმას ნიშნავს, რომ P ალფა წერტილიც მდებარეობს პირველ მეოთხედში. პირველ მეოთხედში მდებარე წერტილებისთვის X-იც და Y-იც არის დადებითი. ესე იგი X-ი მეტია 0-ზე, Y-ი მეტია 0-ზე. აქედან გამომდინარე sinus alpha მეტია 0-ზე და cosinus alpha-ც მეტია 0-ზე. ესე იგი
პირველ მეოთხედში სინუსიც დადებითია, კოსინუსიც დადებითია. განვიხილოთ მეორე მეოთხედი, როდესაც ალფა ეკუთვნის მეორე მეოთხედს. მეორე მეოთხედში x-ი წერტილის კოორდინატებიდან x-ი ნაკლებია 0-ზე, ხოლო y-ი მეტია 0-ზე. ამიტომ შესაბამისად კოსინუს ალფა ნაკლებია 0-ზე, ხოლო სინუს ალფა მეტია 0-ზე. ახლა განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც ალფა კუთხე მესამე მეოთხედს ეკუთვნის, ესე იგი p ალფა წერტილი მესამე მეოთხედში მდებარეობს. როგორც ვიცით, მესამე მეოთხედში წერტილის x და y კოორდინატებიც უარყოფითია. ესე იგი x-ი ნაკლებია 0-ზე, y-ი ნაკლებია 0-ზე. შესაბამისად, კოსინუს ალფა ნაკლებია 0-ზე და სინუს ალფაც ნაკლებია 0-ზე. განვიხილოთ მეოთხე შემთხვევა, როდესაც ალფა კუთხე ეკუთვნის მეოთხე მეოთხედს. მეოთხე მეოთხედში წერტილის x კოორდინატი არის დადებითი, ხოლო y კოორდინატი არის უარყოფითი. ამიტომ კოსინუს ალფა მეოთხე მეოთხედში არის დადებითი, ხოლო სინუს ალფა არის უარყოფითი. ამრიგად განსაზღვრეთ სინუსისა და კოსინუსის ნიშნები მეოთხედების მიხედვით. პირველ მეოთხედში სინუსი დადებითია, კოსინუსიც დადებითია. მეორე მეოთხედში სინუსი დადებითია, კოსინუსი უარყოფითია. მესამე მეოთხედში სინუსიც და კოსინუსიც უარყოფითია. ხოლო მეოთხე მეოთხედში სინუსი უარყოფითია, კოსინუსი დადებითი. მაშასადამე ნებისმიერი ტერიცხვისთვის არსებობს მობრუნება, რომლის რადიანული ზომა ამ რიცხვით გამოისახება. ამიტომ ტერიცხვის სინუსი და კოსინუსი უწოდოთ ტერადიანის ტოლი კუთხის სინუსსა და კოსინუსს. ესე იგი ტერიცხვის შესაბამისი პტ წერტილის ორდინატს უწოდოთ სინუსი, ესე იგი სინუს ტესი უდრის y-ს და კოსინუსი უწოდოთ ტერადიანის ტოლი კუთხის შესაბამისი პტ წერტილის აფსისას, ესე იგი კოსინუს ტ უდრის x. იმ ტერიცხვისთვის, რომელთათვისაც კოსინუს ტ განსხვავებულია ნულისაგან, განსაზღვროთ ტანგენს ტ რიცხვისა. ტანგენსი ტ რიცხვისა უდრის სინუს ტ შეფარდებული კოსინუს ტ-თან, სადაც კოსინუს ტ განსხვავებულია ნულისაგან. ამასთან გვაქვს ფორმულები, სინუსისა და კოსინუსის განსაზღვრებიდან გამომდინარე გვაქვს ფორმულები: სინუს კვადრატ ტ-ს დამატებული კოსინუს კვადრატ ტ უდრის 1-ს. თუ ტოლობის ორივე მხარეს გავყოფთ კოსინუს კვადრატ ტ-ზე, მივიღებთ 1 პლუს ტანგენს კვადრატ ტ უდრის 1 შეფარდებული კოსინუს კვადრატ ტ-თან. ტ წერტილის მოძრაობისას წრეწირზე პტ წერტილის x და y კოორდინატები იცვლება -1-დან 1-მდე, რადგან წრეწირი არის ერთეულოვანი. ესე იგი x-ი მეტია ანტოლი -1-ზე და ნაკლებია ანტოლი 1-ზე. ასევე y-იც, y-ი მეტია ანტოლი -1-ზე და ნაკლებია ანტოლი 1-ზე. ესე იგი სინუს და კოსინუსის განსაზღვრის არე არის ნამდვილ რიცხვთა r სიმრავლე, ხოლო მნიშვნელობათა სიმრავლე არის -1-დან 1-მდე შუალედი. ამასთან შევნიშნოთ, რომ ტ რადიანის ტოლი კუთხით მობრუნებისას პტ წერტილი ემთხვევა
PTS plus 2P წერტილს, რადგან სინუსი და კოსინუსი პერიოდული ფუნქციებია. ესე იგი, PT წერტილი ემთხვევა PT plus 2P წერტილს. Ამიტომ სინუს T S plus 2πn უდრის სინუს T-ს, ხოლო კოსინუს T-ს plus 2πn უდრის კოსინუს T-ს, სადაც n ნებისმიერი მთელი რიცხვია. ესე იგი, სინუსისა და კოსინუსის უმცირესი დადებითი პერიოდი არის 2π. ამრიგად, გაკვეთილზე განსაზღვრეთ ნებისმიერი ტერიცხვის სინუსი და კოსინუსი. ტერიცხვის სინუსი არის ერთეულოვან წრეწირზე შესაბამისი PT წერტილის ორდინატი, ხოლო ტერიცხვის კოსინუსი არის ერთეულოვან წრეწირზე შესაბამისი PT წერტილის აფსისა. სინუსი და კოსინუსი განსაზღვრის არე არის ნამდვილ რიცხვთა R სიმრავლე, მნიშვნელობათა სიმრავლე არის მინუს 1-დან 1-მდე შუალედი. ამასთან სინუსი და კოსინუსის უმცირესი დადებითი პერიოდი არის 2π. ამით გაკვეთილი დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისათვის. გისურვებთ წარმატებებს.